ჩემი თაობა და ჩემი შვილები ვალში არიან ნანასთან და იმ ეროვნულ მოძრაობასთან, რომელმაც ძალიან ბევრი გაგვიკეთა და მე ვფიქრობ, რომ როცა სტუდიაში მოდიან ეს ადამიანები, ვისაც ამ ქვეყნისთვის მართლა გულაგები აქვს გავლილი, ხო? მე მინდა, რომ უფრო ალბათ უნდა გაერკვია წამყვანთან და მის პროდიუსერთან, რომელსაც ჩვენ ტელევიზიაში ამას ხო ვერ ჩავყვებით მალხაზ. გამოყოფილი არა, მე რომ ადანაშაულებს მალხაზ გულაშვილს, მე ამას არ გავატარებ და ვერ გავატარებ. ეს არის ფაქტი. თორე სტუდიაში რომ მოდის და რომ უთანხმებენ, რომ სტუმარი იქნება ეს, ჩაერთვება ეს და ეულებიან, დებატების ფორმატი არ არის. და მე თვითონ რო ეძახის უკვე იმას რაღაცა სიტყვას, ისიც პასუხობს და მე უკვე დებატებს ანებებს თავს და გადის სტუდიიდან და ეხა ეგ არ ვიცი, ეგ ალბათ მაკა რაზმაძეს უნდა ვკითხოთ რა მოხდა. მე სიმართლე გითხრა, აქაც არ ვიყავი. და ის შენიშნა, რომ ეხლა მე უნდა შემოვარნილიყავი აქ და სტუდიაში და ასე ვთქვათ, მიმეკაჩავებინა ვიღაცა ნაცი და რაღაცა. მე არ ვერევი სხვის გადაცემებში. მე მაქვს ჩემი გადაცემა, რომელშიც ვპატიჟებ ადამიანებს და წყნარ ფორმატში ვსაუბრობ ჩვენ. მე მგონი ეს ფანტასტიკური ფორმატია. ყოველგვარი რაღაცა დებატების და ისტერიკების გარეშე. მაგრამ ჩვენ გვყავს ორი წამყვანი, ეკას ეხნიაშვილი, რომელსაც მიყავს 8 საათიანზე დროული კითხვები. და მიყავს მაკარაზმაძეს ჩაი, რომელიც სულ ორი კვირაა რაც დაიწყო ეს გადაცემა. მათ აქვს დებატების ფორმატი. ხან აქვს დებატების ფორმატი, ხან არა აქვს. თვითონ წვიტავენ. მე ნამდვილად არ ვერევი, მე მიუხედავად იმისა, რომ ამ ტელევიზიის ფლობელი ვარ 100%-იანი ჩემ მეუღლესთან ერთად, არანაირ ჩარევას ჩვენ არ ვახორციელებთ მაგათთან და არც განვახორციელებ. და ამას აქვს თავისი ახსნა. რახან ამ თემაზე მოვიდა ლაპარაკი, მე მინდა ეს გავმარტო. ნანა კაკაბაძეს ჩვენთან კონდა ყველას დიდი ტრიბუნა, იმიტომ რომ ამდენ ხანს ის არცერთ ტელევიზიაში არ ყოფილა. ან რადიოში იწვევდნენ, ან ტელევიზიაში იწვევდნენ და ასე შემდეგ. ბოლო პერიოდში რა მოხდა, არ ვიცი, რაღაცა სხვანაირი წარმოდგენები გაუჩნდა და სხვანაირი განცხადებების კეთება გაუჩნდა და მე მგონია, რომ ეხა რაღაც გაუგებრობასა აქ ადგილი. და თვითონაც უნდა დაფიქრდეს, რომ ისეთი ადამიანი არაფერში არ დაადანაშაულოს, რომ თვითონ კონდეს მე ბოდიში მოსახდელი. ამაზეა ლაპარაკი, თორე მეტი კი არაფერს. ნანა კაკაბაძე რო იბძოდა, ჩვენც ვიბძოდით იმდენ. და არ ჩვენ ყოფილვართ ჩირგვებში ჩამძრავლი. 1987 წლიდან ვიბძოდი და ეროვნულ მოძრაობაში ვიყავი და სტუდენტური მოძრაობის ლიდერი ვიყავი ტექნიკურ უნივერსიტეტში და საკმაოდ დიდმა ტანკებმა გადაიარეს ჩვენზე. და სააკაშვილის რეჟიმმა რაც შემოჯახს უქნა, ბევრისთვის არ უქნია ესეთი. მთელი ოჯახი დაგვატყვევა და მთელი ოჯახი გაგვასწორა მიწასთან, რასაც ქვია. ეს ჰოლდინგიც მაგან დაშალა და მაგისმა დამქაშებმა. და მიუხედავად იმისა, რომ მე ვარ დემოკრატი ადამიანი და ჩემი ოჯახი და ეს ჰოლდინგიც დემოკრატიულია, მიუხედავად ამისა, იმ წამებლებსაც კი, რომლებიც მე პირს მარიდებენ, მე თუ აქა ვარ და გარბიან აქედან სწრაფადვე, ან ერთვებიან, იმიტომ რომ ხედავენ, რომ ჩვენ აი ეს დემოკრატიული პრინციპები გვაქვს და ზუსტადაც თავისუფალი პრესის პრინციპები ფუნქციონირებს. და ეს არის თავისუფალი პრესა. მე ვერ გავაკეთებ ისეთ ტელევიზიას, მაშინ უნდა ავიღო ფული ან ხელისუფლებისგან, ან ოპოზიციური დაფინანსებისგან. მე თვითონ ვაფინანსებ ამ ტელევიზიას, არავის დაფინანსება არ მჭირდება და მე თვითონ ვაკეთებ იმას, რასაც ქვია დემოკრატიული პრესა. ჩვენ ამიტომ ვეძახით ყველა მხარეს, ვეპატიჟებით, თუმცა მე ამდენი მოთმინება არ მაქვს, რომ ყველა მხარეს დაუძახო, იმიტომ რომ ამ ყველა მხარესთან და იმ მხარესთან კონკრეტული ძალიან დიდი პრეტენზიები მაქვს. და ამას გამოხატავ ჩემს გადაცემაში, რადიო ჯორჯიან ტაიმში, რეალურ პოლიტიკაში და ტელეკომპანია ჯორჯიან. ჩვენ ვინც აქვს ხედვართ და ჩვენთან ერთად ნანაც, რა ვიცი, ირაკლი კაკაბაძეც, სოსომან, მოკლედ, ძალიან ბევრი ადამიანი, დიდი ჯგუფი, ჩვენ ყველანი, რა ესე ვთქვათ, იქიდან მხარემაც გაგვიმედა სასიკვდილოდ რაღაც პერიოდში და აქიდან მხარემაც დიდი პატივი არ დაგვდო, ხო? ამიტომ მე მინდა გთხოვოთ ყველას, რომ ჩვენ მაინც გავუფრთხილდეთ ერთმანეთს. მე უფრთხილდები და ადამიანს ვაძლევდი საშუალებას, რომ რაც შეიძლება მეტი ტრიბუნა ქონოდა და იმის მაგერად, ეხლა ჭაში რომ მიდიხარ და ჭიდან წყალსვამ და მე რომ ჩააფუფხებ იმ წყალში, ეხლა აი დაახლოებით ეგეთი რაღაცა გამოვიდა ქალბატონ ნანა კაკაბაძეს ჩვენთან მიმართებაში, ჩვენთან მიმართებაში კონკრეტულად. გადაცემაში შეიძლება ჟურნალისტმა რაღაც შეცდომა დაუშვა, მაგრამ ამას, ამ ისტერიკის მოწყობა არ იყო საჭირო და არც აღშფოთების და რაღაცა რო აი ესენი ვინ ყოფილან თურმე და ასე შემდეგ.